რაღაცა მოხდება ესეთი და რაც მე ამას ყველა ეს ყველაფერი აიძულებს მე რომ ისევ ადამიანი დაუბრუნდეს იმ პირველ ყოფილურ ინსტინქტს და ხელახლა დაიწყოს თუ კი გადარჩა არა უნდა გადარჩეს რატო ვაი იმედი მაქვს რომ რაღაცა უჯრედების დონეზე მაინც გადარჩება რამდენიმე მაინც რას ხვატავ ეხლა რას ხვატავ დღეს რას ხვატავ დღეს ხვატავ მე ამ გარდაქმნის ხელსაწყოს ხვატავ დღეს ანუ გარდაქმნა როგორც ასეთი ანუ ადამიანის და ცხოველის შეჯვარება იმიტომ რომ ახლა რაც ხდება ხო ის რასაც მე ახლა ხატავ ანუ ეს არის ეს თვითონ ეს გარდაქმნის პროცესი და რაში გადავა ეს გარდაქმნა და როგორ გადავა ახლა ჩემ შემთხვევაში ახლა მე ცხოველებს და ადამიანებს ვაშვები ხო ვაჯვარებ ხო და რაღაცა გამოდის ბოლოს მაგრამ ბოლოს რატომ ხა ცხოველთვის უფრო ცხოველი გამოდის მე ასე ვფიქრობ, რომ ყველაფერს აქვს თავისი რაღაც ლოგიკური დასასრული და შესაბამისად იმ დასასრულს მე დასაწყისით მოყვება, რა თქმა უნდა, აუცილებლად ხო და